გაიძირია და გამოახედი აქეთ შენ კამერას. მე 14 ჯერ წე მართავ პირდაპირ ბატონ მერაბიშვილს, რომელიც ორი დღეა გახდა პრემიერ-მინისტრი. აი გამოიარეთ ეს გზა ოსიაურისკენ ტრასიდან. თავის ავტობუსით ჩასვით თქვენი მინისტრები, დაშინებული არის ხალხი. როგორ გეგადრება დაშინებული ხალხს ეშინია და ვერ მოდის კაცო. ხო, გადაიღე, რატო არ იწერ ხმას? ხმას რატო არ იწერ? ხმას იწერ. რითი იწერ? ხალხი ამბობს იმას, რომ სამსახურიდან გამათავისუფლებენო და აი ეხლა რა ვინ ამბობს მაგას? საერთოდ ხალხი ბიჭო. აი ეგრე ხო ამბობენ რომ სამსახურიდან გაათავისუფლეს. აი ჩაიწერეთ ეს კარგად. არის ასეთი მდგომარეობა მე ვისაც შემე სამსახურიდან გამათავისუფლებენ. დაშინებულია ხალხი. აგერა ვარ სოფლის მოსახლეობა ვინც არ. უბრალო გლეხი რომ მივიდეს სამსახურში, უნდა იცოდეს ინგლისური, უნდა იცოდეს კომპიუტერი. სამსახურში არ ღებულობენ. საიდან ვიყიდო კომპიუტერი, საიდან იმას აქვნა? ხალხი არა ხართ. ხალხი საქონელზეა დამოკიდებული, ისიც კი დაუწესეს, რომ გადასახადი გადაიხადო. ხალხი არა ხართ. თქვენ არ ვერ ხვდებით. მარტო პენსიაზე რითი დავჯდე მე? ჩვენ გვაინტერესებს ხალხისადმი, ჩვენ ვიღებთ სიმართლეს. კი არის ესა თუ გინდა პირდაპირ გადაიღეთ. სიმართლეს რო იღებთ, მერე ამ სიმართლეს რატო არ აჩვენებთ? რატო არ აჩვენებთ? ვის აჩვენებთ დონაზე ეს? სამართალს წინ ვერ დაუდგება. აუცილებლად იქნება გამარჯვება როგორმე არჩევნების გზით, ამათ არ უნდა არჩევნების ჩატარება. ჩვენ გვინდა არჩევნები, იმიტომ რომ ერთხელ და სამუდამოდ ხალხმა უნდა ირწმუნოს არჩევნების ძალა. ესე კი არა რომ ხალხს აშინებენ. გადაცეს ეს ყველაფერი IT, გადაცე, რატო არ მიღებთ? რატო არ მიღებთ? არ უღებს, იმიტომ რომ გამარჯობათ! ყველა მიიღებს ჯანმრთელობის დაცვის პოლისს. რასაკვირველია, ჯანდაცვაშიაც განსხვავება იქნება ცოტა. ვისაც მეტი ყალბი დაპირებებით, ყალბი ბალავერი ჩაგვისხეს, აგერ ჩაიშალა უკვე შუა ზამთარში და რავი, რამდენი მაგნაირი კიდე. არაფერი ჩვენი სოფლისთვის არ არის. სტადიონი დაიწყეს, ბავშვებს არ გაუკეთეს. 3 წლის მანძილზე. არ გააკეთეს, არა ფაქტი ეგ არის რეალო. გზა არ არის ნორმალური მისასვლელი და მოსასვლელი. ფინანსები შეჭამეს არაფრის გულისთვის. პირველად ახლა ჩვენა სოფელში მოსულების, რომ ხალხის გაჭირება არ მოსულან აქ არავინ, არ მოსულა. გაჭირებულები ვარ ჩვენ, ნაკვეთები ვერ დაგვიხსნია, გაშვებულები გვყავს, ტრაქტორ, ტრანსპორტი ჩვენ არ გვყავს, ერთი ტრანსპორტი თუ მოვიდა, თვითონ დაჯდა ის საკრებულოში. ჩვენ რავი, მეტი რაღა ვთქვა, გზები აქ არ არის გაკეთებული არაფერი, გაჭოხს რომ ყველას გვიჭირს ძალიან. ტანკები ერთსა თავით ვინახავს ტრაქტორი სახლში. არა ვთქვი, თავით თავით ვინახავს ტრაქტორი სახლში ხნას და თესა და ჩვენ არაფერს არ გვეხმარება ტრაქტორი და. ვისაც უნდა მოუხნას, ვისაც უნდა დათესას. ჩვენ არ გვეხმარება არაფერს. მიტოვებული გვაქვს ნაკვეთები. მუშავარი შვილიშვილები. აბა სიდანა, სად არის სამუშაო? გამარჯობა ბაბა. როგორ ბრძანდები ბაბა? რა რამოდენიმე კაცი დავინახეთ და აი რო უნდა დალაპარაკება და რაღაცა მიდიან ზევით, იმიტომ რომ თურმე გვითხრეს აქ რომ გაუფრთხილებიათ სპეციალურად რომ არ დაგინახოთ, თორე ამ რაღაც ფიჩხებს აგროვებენ თურმე და რაღაც ხე-ტყეზე მუშაობენ და მერე ის ჩამოაგდ ყიდიან და აი ესე მდგომარეობაში არიან და აი რო პრობლემებს შეუქმნიან ამაშიც..